პრემიერის პოსტზე მერაბიშვილის კანდიდატურის წარდგენა პოლიტიკოსებმაც შეაფასეს. მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ ქვეყანაში მეორე პირი ამ დრომდეც მერაბიშვილი იყო და პრემიერად მისი დანიშვნა მოულოდნელი არ ყოფილა. ნაწილი კი ფიქრობს, რომ ამ გადაწყვეტილებით პრეზიდენტი სააკაშვილი ქვეყანაში წინასაარჩევნოდ რეპრესიებს იწყებს. ძალიან უცნაურ ვითარებაში მოხდა ძალების განხორციელება. მე ვფიქრობ, რომ სახეზეა ხელისუფლების მხრიდან რამოდენიმე ამბავი და ეს საკითხი რამოდენიმე ასპექტში უნდა განვიხილოთ. პირველ რიგში ის, რომ პოლიციის პრიორიტეტი კიდევ ერთხელ დადასტურდა ამისი და ხელისუფლებამ უკვე სრულიად ღია და ნათლად დაადასტურა და თქვა, რომ პოლიციური სახელმწიფო საქართველო, ამიტომ პირველი პოლიციელი დანიშნა მთავრობის მეთაურად, ყველას მაკონტროლებლად და ყველას უფროსად. ეს ძალიან ცუდი გზავნილია მთელი მსოფლიოსთვის. მეორე, ჩემი აზრით, ამ დანიშნით სრულიად ნათლად აჩვენა ხელისუფლების შიგნით ერთმა გუნდმა, რომ ისინი არიან ხელისუფლება და არა მიხეილ სააკაშვილი, და ის რეალურად გაუშვეს ახლა შვებულებაში და ანუ მერაბიშვილს გადააბარეს ხელისუფლება. ეს კარგია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ეს აქამდეც ასე იყო, უღონ მისი გაფორმება არ ხდებოდა. დღეს უკვე რეალობა გაფორმდა. ჩემთვის პირადად მოულოდნელი არ ყოფილა. ყველაფერს თავის სახელით დაერქვა. ეს კაც ფაქტობრივად ასრულებდა აქამდე ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მოვალეობას. ძირითად გადაწყვეტილებებს, მნიშვნელოვან პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს დალოვანი მინისტრები, კერძოდ მერაბიშვილი და ადეიშვილი იღებდნენ საქართველოს ხელისუფლებაში და საქართველოს ხელისუფლების სახელით. როგორც ჩანს, გაშიშვლა ეს პროცესი და დაერქვა თავის სახელი რეალურად, ვინც იყო რეალური გადაწყვეტილებების მიმღები. ანუ მერაბიშვილი ფაქტობრივად იყო კიდეს პრემიერ-მინისტრი და მეორე კაცი თავისი გავლენით, უბრალოდ ფორმალიზება მოხდა ამაში და თქვენ შეგიძლიათ არ ინერვიულოთ ამ საკითხზე. ფაქტობრივი ცვლილებები არ მოხდა და უბრალოდ ფაქტის გაფორმება მოხდა, სხვა არაფერი. მეორე სხვა მათ აქვს უბრალოდ სააკაშვილი ხლათ რაღაცა სიგნალების გაცემის პერიოდი აქვს, უნდა გასცეს სიგნალი, რომ ემზადება ხელისუფლების შენარჩუნებისთვის და ანუ მის გვერდში არის. მე ვფიქრობ, რომ ეს არის შიშის სინდრომი. მიხეილ სააკაშვილმა, ასე თქვას, დაიწყო უკანდახევის ოპერაცია. ეს სხვანაირად პოლიტიკურად ამას არანაირი გამართლება არ მოეძებნება და როგორც ჩანს, ცდილობს, რომ პროტესტის ტალღას თურ შეაჩერებს ყოველ რეპრესიებს და ეს, მე ვფიქრობ, დააჩქარებს კიდევ უფრო მეტად მიხეილ სააკაშვილის დამხობას